ეკონომიკა 5.3% შემცირდა, ეს აგვისტოს მონაცემია. ინფორმაცია სტატისტიკის ეროვნული სამსახური აქვეყნებს. მათი ცნობით, წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კლების ტენდენცია გამოვლინდა თითქმის ყველა სექტორში, გარდა სამთო მომპოვებითი მრეწველობისა, სადაც ზრდის ტენდენცია დაფიქსირდა. საქართველოს ეკონომიკამ ვარდნა 2020 წლის მარტიდან დაიწყო მარტში ეკონომიკური ზრდა 2.7% იყო. კლების ტენდენცია გამოვლინდა თითქმის ყველა სექტორში, განსაკუთრებით აღსანიშნავია დერეგეს გადაფთვის სატარმოთა ბრუნვის მოცულობის შემცირება, მშენებლობის, სასტუმრობისა და რესტორნების, ტრანსპორტისა და დასაწყობების, ხელოვნების, გართობის, დასვენების, ასევე ვაჭრობის სექტორებში. საქართველოს ექსპორტი 2020 წლის აგვისტოში შემცირებულია 7.5%, 19.3% არის შემცირებული იმპორტის მაჩვენებელი. შემცირების ტემპი, როგორც არაერთხელ გვითხოვს, თვიდან თვემდე სუსტდება. კერძოდ, აგვისტოში არის